უიმე. არა ახლა იქ უნდა ჩავერთო. ა. იმდენი გადმოდიოდა ხოლმე დეჭკას ვახსენე. ჩაქვრა გიორგი. მან შუაში ჩაარჩე, შუაში. არ უნდა დაბლა დადე ზევით. ცოტა იქით გაწიე რომ არ გადმოსლიკინდეს. არ გადმოსლიკინდება, გადმოსლიკინდება. მოედე. გამარჯობათ ხალხო. როგორა ხართ? როგორ გიკითხოთ? დიდი მადლობა მოლოცვისათვის. გაიხარეთ, გამბრავლდით, გაბედნიერდით რა. ყველაფერი კაი ყოფილიყოს თქვენთვის. როგორ ხართ? რა რა ხდება ახალი? ცივა, აგვიცივდა უკვე სერიოზულად ცივა. ზაფხულში წუწუნებდით, ცივა, ცხელა თქო, ახლა ცივა. ვერ გავიგეთ რა გვინდა. სიცხე ჯობია ზამთარს. არა ჯობია, მე მაგალითად არა. ენერგია არა მაქვს ჯერ ისე აღარა არა მაქვს ენერგია რაღაცა ძალა გამოცლილი მაქვს, მაგრამ ზაფხულში სულ არა მაქვს ენერგია, არაფრის გაკეთების სურვილი არა მაქვს ზაფხულში. აბსოლუტურად. და ზამთარში უფრო რაღაცა მოტივაცია გააქვს უფრო. ენერგია. ჰაერია უფრო. ჰაერია, ხო. კარგად სუნთქავ. იმდენი წყალი დავლიე ახლა, რომ რა ვიცი. გავიჭყიპე წყლის. სად ალიე? წყალი. რა ამბავია? მე რა ვიცი. რა ვიცი, დავლიე და დავლიე. სულ ჭამ წყალიც. სულ მაზიანი მაქვს ხელები სულ. აი დღეს ხელთათმანები არა მაქვს და სულ დავიმურე დღეს ხელები აი იმითი რა ქვია. პეჩი და ბერწყვით. აი ხალხო გუშინ ხომ მოგვწერეს რა შეაგდეო გიო რაღაცა მოგვწერეს. კარტოფილიო. არა, გუშინ რაღაცა წერია. არაფერი არ წერია ეგ იქ შეეგდე არაფერი წერია. რა შეაგდე რა წერია? ვერ უფეთქდები. კარტოფილი შეყარეო შენა თუ გუშინ. არა, იმ წეღან მე წავიკითხე. მაშინ რა წაიკითხე? რა წაიკითხე? არაფერი არ წამიკითხე, ყველა კომენტარი წავიკითხე აბსოლუტურად და იქ შეაგდეო არაფერი წერია. ის გავიგონე რომ კარტოფილიო, სხვა ვერაფერი გავიგონე, მაგრამ გუშინ თქვა ხო კარტოფილის კარტოფილი. ნათალი რა შეყარე. ყვანის აქ გაწმენდა. მე რა ვიცი, ვინ როს რას აკეთებს არ ვიცი. ოი, მე და შეშა შეშას წაიცადე ბუსაში, მაგრამ კარგ არ ეძახენ ხო? აბა ის გრძელები ქვე რა უნდა ბუსაში ქეიელაგოს რა. რა ვიცი, მინდა აბა რითი დავხერხოთ ისინი, არ არის დიდი დრუჟბა და. ი პატარაც იყო და ისიც გაძვრა ისა. რა ქვია? პატარა ისედაც არ დახერხავს მაგ დიდებს. არა. მართალი ხარ, პატარა არ გახერხავს მაგეებზე. მსხვილებს არც ის გახერხავს ქვემოთ რო იყო. ხარაჩო. მსხვილებს არც ის გახერხავს ქვემოთ რო იყო. მამაჩემი დღეს ამდენს დაგვახერხიებ და დავაპობდით, დავალაგებდით. ო, რაღა დაგემართა შენ კიდე დაალაგებ და რაღაცა. აბა სად ადრე სად იყო დრუჟბა? კიდე ხერხი და აი ქვეყნის შეშას დავაგროვებდით ზამთარში. გამოხვიდოდი, აიღებდი წაიქებდი. სად ადრე კი იყო დრუჟბა, რა არ იყო, ხო იყო? როგორ არ იყო ჩვეულებრივ. იყო მერე, ის სხვანაირები როა. ხო. როგორ არ იყო? იყო ადრეც. ესეთი ხმა რო აქვს. ახლა ხო აქვთ რა. ადრინდელი უფრო ძნელი. ადრე ესეთი ხმა ქონდა. ეხლაც ეგრე არა აქვს. არა. ახლა ახლა ვუიო, ახლა ვუის ამბობს თლა უარესად. ვუის ამბობს ახლა. ისიც, რა ქვია, სათიბი როა. უი ვაი. სათიბებაა. ოი მაგის ოი, ოი, დაიწყებს. ეგ ჩვენზე კი არის არ ამბობს, მეორე სათიბელებზე ამბობს.. ის იმაზე. ბენზოცელზე ვამბობ მე. ბენზინი როა. თქვენი ცუდია დედა. აა სხვა. თქვენიო, ისე რა ლაპარაკი ახლა თქვენი. თვითონ შენ რა არ არის. მეზობელი ხარ? შენგან რო ჩაერთვები ხო წესირად ილაპარაკე. სახლში რა შენც ხო ხარ, მარტო ჩვენია. შენ ახმარო, მე მაგას ვერ ავხმარო. ძალიან კარგად ახმარო. რა ვიცი მე ხო იძახოდი ამ ზაფხულს ჩამისთე და მშვენივრად ვშვები. ო, იმ დღეს აიქანა რომ ის აქ კარგად ჩავხვდები მეც. აბა ვერ ავხმარობ, ხო და სხვა რაღაცნაირად უნდა. ხელს გტკენულობს უბრალოდ. მძიმეა. ხო, აბა რა ყველაფერი გატკენს აბა. მძიმე ის უფრო მძიმეა კიდე ის მეორე. იმას მე ვერ გამოვიყენებ მაგალითად. ის უნდა დისკი უკვე. დისკი აღარ აჭრის ვაფშე. უკვე იქ. რაღაც უნდა ეხლა ეგ უნდა მოხსნა უკვე. და დაკეცო. ქვემოთ არის ისინი წასართიბები, მაგრამ აღარ შვება დისკი. წვალობს მერე ისა რა ქვია და მალე ჯდება. დისკი რო აღარ აჭრის ხო? იმას აწვალებს. ხო, იმას აწვალებს და დაიწვება ბატარეას. ბატარეა. ხურდება კიდეც მერე. ხო, მალე ჯდება მერე. რო არ აჭრის, რა თქმა უნდა, უფრო წვალობს. ხო, აი ცოტა მაღალზე უნდა გაზარდო ბალახი და ძალიან დაბალზე არ გადაჭრა. და კაია. წადი დაწექი, რაზე მეყვინტილებ მადანი. ჩაიძინება მერე დაიზარება ადგილმა. რა უშავს? მივაფაროთ და დაიძინებს აქვს ფეჩთან მადანი ცოტა ხანი და მერე გამოვაფხიზდება და დაწובה იქ. სერიალს ელოდე. რაც გინდა ეგ რო გიკეთე ხელთად მან. გახეთქინი, მაგრამ რომ მე გამტკივა. აი მე რა გუაფ ახლა მაგ. აი მე იცი რა მაგრამ მტკივა. ესეც, აი ესეც გადაპლეწინი მაქვს და ესეც. ნუ იჭრი მერე ფრჩხილებს. ფრჩხილები გაიზარდა. ფრჩხილი მაქვს. მივიჭრი რა ყანწელვით ვარ გავუშვებ ფრჩხილებს. გაიკეთე მერე შილაკი. ნო აი შე ბედნიერ. შილაკი. ჩემს რა გაუკეთებია და მე რა ვიცი. შილაკი არ ვარგა. ფრჩხილებს აფუჭებს. ჯერ ისედაც არ მივარგა. ქლიბავს ძალიან. ჯერ ისე არ მივარგა ფრჩხილები და კიდე შილაკი მინდა. რატო? არ ვარგა. ის ბორმანქანაო თუ რაღაცა ის ქლიბავს. არ ვარგა, არ ვარგა ორგანიზმი. ზოგადად ორგანიზმისთვის არ არის კარგი. ფრჩხილები არ მივარგა, არ მიზრდება. თხელი აქვს. მალე იცი რა შენ რო გაიზრდება იყოფა გიორგი. ო, იმიტომ რომ ნაკლებობაა რაღაც. ხო, მეყოფა ფრჩხილები. და თურმე ეს მოგვწერეს აქ იქ ის აი თეთრები რო ამომდის. ეგ კი არ შეიძლება თურმე რაღაცის ნაკლებობა მაქვს. იმისი თუთიის ნაკლებობა. და იმიტომ არა მაქვს ძალა სერთოდ. ძალის გამოცლა იცისო და კიდე რა იცისო, ხო? მართლა გეუბნები. თუთიის ნაკლებობა მიცის. ძალა. აბა იმას რო არ ვიკეთებ ანალიზებს, უკვე უნდა გაიკეთოს ადამიანმა წელიწადში ერთხელ ანალიზი, რომ გაიგო რა გჭირს. ისე მეზარება ექიმთან წასვლა რო. ძალიან გახურდა ეფეთში. რა იყო, ოდნავ იყო ისა. თუთიას რა შეიცავს ახლა ბოსტნეული? მე რა ვიცი. თუთის ფოთოლი ნუ ჭამ და გამოარ მდგომარეობა. თუთი. ნაძვის ხეს როდის რთავო და ჯერ ადრეა? რაღა ადრეა გიორგი, როდის? ახლა არის დღეს რა რიცხვია? 28? 27, 9. ხო, 29, ხო, ხვალ არის თვის ბოლო. 31, 30 არის ეს. თვის ბოლოა ხვალე. რა მალე გავარდა ნოემბერიც, ა? და რა კარგი ნოემბერი წავიდა. ქარი არ იყო, ეს არ იყო. ძალიან უაზრო ნოემბერი იყო. არ უნდა იყოს. და რა შეიძლება? ისე არ უნდა ყოფილიყო. მაგრამ რო ის არის? რა? სიამოვნებს თითმო. შენ გსიამოვნებს, მაგრამ ორგანიზმს არ უნდა. ორგანიზმს არ სიამოვნებს. მე რა ვიცი. აი იმნაირი სწრაფი გაშრომის ისე მე არ მინახია რა ქვია. რა? აი შენი კურტკა ისე სწრაფად აშრება. ამოუტრიალებ სახელოები. არ უნდა გაშრება შენ რა თუნდა მოტრიალე. ადვილად შრება. აქ დავკიდე მერე შიშას ამოვიტან და. მე თუნდა იყოს იქ გაშრება. არ გაშრება დედა. იქით მხარე არ გაშრება და აი აქ ან იქანა ჩამოვკიდებ რომ გაშრეს. თუ რო არ გაგიშრეს, რას ჩაიცვამ ხოლ ხო გაგყინავს იცი. ჯერ ისე ცივა და დილით. ვაიმე რა მაგრად ცივა დილით რომ დილით რა გწივა რომ მიდიხარ ისე ადრე. მაცვია და რა რომაც რა. გოდეც დაშავ და გავდივარ მერე იქით. რომელი საათზე მიდიხარ დღე, რომელი საათზე წახვედი? 5 რო 15 ყოფა. გოდერდით და ნახევარზე და ალბათ იქ რომ მოვალ მოვლი მანამისა ეგრე იქ. 6:30 იყო თუ რაღაცა მე რო ვდექი გიორგის ტელეფონები რის ნახევარზე კიდე არ არის გათენება. ვიცი რო არ არის, მე რო ვდგები მე. არ არის აი ოდნავ იხსნება პირი. ხო და გვიან თენდება. ხო, გვიან. აი ცხრის ნახევრისკენ არის უკვე რა, კარგი. ხო, ცხრის ნახევარზე ხო. მე 6:30 ავდექი გუშინ დილას გიორგის ტელეფონი შეუერთი. მერე ცოტა ხანია შენ დივანზე მივწვევი და მერე ვდგები. მოკლედ აი ღორს უნდა მოუჩუჩქნი აი იქ. მე მოკლედ აი საკვებს უნდა მოაგდებ საკვების იმას. ხვალ დილაზე უნდა დაუყარო. ისედაც შვებ. არ გაკეთებულ და იმიტომ, აბა კარგი იყოს. ეგ იმ ღორმა მოსპო. იმ ღორმა კი არა მესოსაც ხო ყავდა ღორები რომ ამოვუთხარეს და ამოთხარეს ყველაფერი, გააფუჭეს მერე, დაგებული ისა რა ქვია ცემენტი სულ ამოყარეს. გააფუჭეს ხო. ჩვენი ღორი დაფრინავდა სამაგიეროდ. ო და იმის ჯიშის იყო ის, ჩვენ რო დაფრინავდა და მესოცი ისა. იქ მიდიოდა მერე. ხო და როგორ გითხრან ნინი, ჩვენი ღორი მოიპარეო. ნინი მაგარი ბოშია. ნინი მაგარია. ნინი ნინი. მე დედა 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 ზურგი მტკივა. ნინი ნინი. ნინიკო ნინიკო. დამცხა შიქალაყა დამცხა. დამცხა. ოი დედა ჩემი მოქლა დედა მე დავიცმე ისე. დილა. რა დილა როდის მაგიცებაო? რა ვიცი. დილა დილა დილა. დილა მშვიდობისაო. ხელის გული მეფხანება კაცო იმ მარცხენა ერთ კვირაზე მეტია რა ჯანდაბა არის. მოვიტყავე ხელი. ახლა სარეცხი მაქვს სამი ცალი ისე მაქვს გასაფირო. სვიტრი. სვიტრი, სვიტრი. ის აღარა გვაქვს, ის რაღაც არ მოვიტანე გუშინ. რა? ბალიშები რო. რო იქ არის შკაფში დედა. მიდი აი. აი იქანა არის პირდაპირ გამოაღებ. ბალიშები.. უბრალოდ ხრა გუნობს რა, ოხრობა ხრა გუნობს. ხრა გახრუგობს. აი. ბალიშები. ბალიშები ქვია მაგას. ბატონო ბალიშებს აქ გავს. გავს ბალიშებს, მაგრამ ბამბუკები ეთქვა ადრე. ხო, გრძელები რო იყო ფრენი. ხო. გრძელები იყო და უფრო კაი გემო ქონდა. რა? ბამბუკები. ა. ბამბუკები. ა. ბამბუკი. იმას რა ქვია იქ დახვეულები რო არ გრძელები? ის აკინაკი ყოფილა, მე რა ვიცი, არ ვიცოდი აკინაკი თუ იყო. რაცა მაციებს. მეც ამცივ. ხა გარეთ არ მინდა გასვლა, აი შეშა მინდა მოტანა და ნეტარ არ გამიყვანა ახლა. მცივა. ეს რამდენიმე დღეა ხალხო თავი მაქვს გაბრუებული. სხვათა შორის მეც ესე ვარ გიორგი. გათიშული მაქვს და ახლა დავწვევი და გავთიშავ და დავწვები რა. აღარ მინდა აღარ ჯიჰანი და აღარც მიჰანი. ისე ვარ დაღლილი უკვე. აუ რა დებილობა არის კინო რა. როდის მოვა ის რა ქვია? ახალი წელი. დაიკლას ცოტა ხანი მერე დავისვენებ. ჯიჰან ალბორა. ვერ გავიგე რა ხდება მაგ კინოში თუ ვეღარ გავიგე რა. შვილებს ამწარებენ, ადეგებენ. მოშორდით რა. ეხლა ის წამოდგება და იმის ის დაიწყებს ალია ჩემია, ალია ჩემია. მე თუ თავისი არა რაღაც მიდიოდა. რაღაც ეუნებოდა თავის ძმას მოიყვანე. ვერ არის თავის მატურზე. სტოლსაფარი გვაქვს საყიდელი დაიხა. რა მალე იხევა ხალხო მე სტოლსაფარები გადავირიე აი აქა კუთხეებში. დაიძიძგნა და და გაფუჭდა. კუთხეებში კი არც ისინი აღარ ვარ. ხო რა. მართლა აღარ ვარ რა. სულ ზე ვარ ახლა ხალხო თემუ როდის ჩამოვა. ყოველ დილაზე ვეკითხები გიორგის რა კნა მეთქი. ასე გონია იქიდან გამოგვისვრიან. რო იმას იზავ თვითონ განახლდება ის ტრეკინგი. როგორ? ტრეკინგი განახლდება. ახლა. ტრეკინგი? ხო. როგორ ტრეკინგი იმდენი რას ეძახი ტრეკინგს რას მე არ ვიცი, მეც ვერ არ ვიცი, რაღაცა ტრეკინგის კოდია. რაღაცა კოდია და ის განახლდება. აა რომ მოვა? რო იმას იზავს, დაიწყებს წამოსვლას. აა ხო. აეროპორტის საწყობშია მისული. ორივე? არა, ის ჯერ არ მისულა. რა ოხრობა არის? ის არის, რა ქვია. მარტო ეგ კი არა, აი ამდენი ამანათებია, ესეა დახროვებული ამანათები. რა იცი შვილო? ვიცი. იდო, იდეო. დახროვებული ამანათები აქვს და ესე ისვრიან. მერე სახელი და გვარი რანაირად უნდა გაიგო? დაკრულია ზედ. ქვეყნების მიხედვით დაახარისხებენ იმეებს. აა ახლა სანამ იმას დაახარისხებენ მეორეც იქ მივა, ისიც დასახარისხებლად და ერთად წამოვა. ერთად წამოვა. სანამ ის იმას იზავს, რა ქვია, ელოდება რომ გამოფრინდეს. ის უკვე მისულია. ელოდება გამოფრინდეს. სანამ ის იმას იზავს, რა ქვია, გამოფრინდება. იმას ისიც მივა. შევცვალობდი და დავიწყოთ რო ჩამოვა მერე შევამატებ. ისიც მივა. არა, აწყობა ჯერ ადრეა. ადრეა ჯერ აწყობა. ჯერ ადრეა კაცო აწყობა, რა დრო ნათვისღეს აწყობა. 25-ში უნდა აეწყოს ნათვისღე. 25-ისთვის უკვე აწყობილი უნდა იყოს. შემატება არ მინდა, ბარემ იმას ქნას და შემატება სადღაც შევამატო რო ავამასხო. ჯერ მოვიდეს ნაძვისხი. და ეზოს ჩამოვგიხვალე და. მერე ზეგ სახლში შევალ. თორემ მეც უკვე ორჯერ დამჭირდება წასვლა. ხო, ახლა 7-ში. ხო, 7-დან. 7-ში ხდებიან თვისები? ხო. 7-ში კი არა, ახლა ვერ რო წახვიდე ორჯერ იმდენი გამოდის რომ. მართლა. ხო. გაგიჭირდება მერე შენ. უნდა იარო. 7-ს აღარ დაველოდები, ადრე უნდა დავიწყო. კი, ბებო. გაგიჭირდება. თორემ ძნელად მოდის. და ჩავარდება ისევე ისა. ხო, ეგ რაღაც ეხია. მართალს ამბობ, ბებო. წარამარა იდება მერე ყველაფერი. აჰა. რამდენი ზის? 1300. ხო. 1360. აჰა, 60 რაღ 400. როდის დაიკრიბა? დაგვეცა თავზე შენ დაგეცა მეხი შენა. 1000 რამდენიო? 1360. ხო, როდის დაიკვლება ის 1000. თვე სულ რა გახდება კიდე ორი კვირა უნდა. ხმა მეცვლება. წყალი მომეცი. მეც რაღაცა ვერა ვარ ნაღდად გრიპი შენ ხმა მე მგონი. ესე მოქცე თუ ო მეც ეგრე არის იქა დავლევ რა. მიღონდება მშივა თქვა იმ მწყურია. აუ ახლა ის იმას დაიწყებს. შრაშულს. შრაშულო შენ არა მიდის. როგორ რა მიდის? ჩაყარე რამეში და დაშრაშულდება. უფრო კაი იყო წყალი. ეს ძალა მოგცეს ღმერთმა გიო. ფეჭი რა, მაგრამ მტკივა რა. ფეჭი მტკივა. მეს მე უკვე გამიხსნია შე კაცო. სად დროს მანქანაში ჩავუღარე. რა. აი. ესენი მანქანაში ნელი ჩავუღარე. პატარა მანქანა ყავდა სათამაშო და იმაში გოზაო ქონდა რაღაც. ნეც საიბერტრაქი. არა. ჰა? სხვანაირი იყო. პატარა მანქანა იყო მხელა და ხო საიბერტრაქია ეგ აქ რო ითო. ნაცრისფერი. ხო, საიბერტრაქია. საიბერტრაქი რა ხო? აა ისა? ტესლა. რაღაცა ბუგურა მანქანა უშნო. ილონ მასკის დაპროექტებული. სათამაშოც. არა, თვითონ ეგ მანქანა. ილონ მასკი კიდე რაებს აპროექტებს თვითონაც აღარ იცის რა. რაღა გამოიგონოს. ის ხო გამოიგონა აი ინტელექტიო თუ რაღაცა. ეგ არ არის მაგის გამოგონებული არ არის. ახლა ეგ მოიგონა. რას გააკეთებს? მგონი ადამიანებს რობოტებად რობოტი? რომელიღაცა მოლში არის რობოტი. ასე უქნევს ხალხს ხელს. სადა? საქართველოში? ხო. არა მგონია ბიჭო. ხო, საქართველოშია. არ ვიცი მე არ ვიცი. სად ნახე? თბილისში არ დარბოდა. ვიდეო იდო. ვიდეო? თბილისში დარბოდა? რას დარბო? რა დარბოდა ისა რა ქვია? რობოტი. მე ხალხს ვერ დაინახავს. ეზალმება. აი მე გავსულელდები ხარ ახლა რობოტი. ესე რა კაი იქნება რობოტს რო გაუშვი სამუშაოზე რობოტი? რობოტი რომ მოგადგებო უკნიდან, არ უნდა მიხვიდე და თქებო ერთი გემრიელი. გაუშვი სამუშაოზე. მოახსნა ჭანჭიკი. სამი ერთნაირი მე შენ და ბებო. და ჩვენ სახლში ვიყოთ რობოტები გავუშვათ. აჰა. რას გაიგებენ ახლა ვინები არიან? არის საერთოდ რო გაიქცნენ ის რობოტები მერე? არ გაიქცნენ კაცო. ეგრე ჩავარობოტოთ და. აჰა. დედა ჩემ თვალეზე მოინდომა გასეირნება ფლოსტეებით. არა მართლა მართლა კაი იქნება. მოვა მაღაზიაში. რო გვეტყვის დაღლილი ვარო, რა დროი დაღლა არ დროზე ახლა გააკეთე საქმე.. დროზე ეხლა ჩქარა თქო. თორე მოვიდა ბოთლი თავში. ჭანჭიკები და გაცლი თქო. ხო. ჭანჭიკი იმათი გულია. ზეთს არ მოგცემ არაფერი. ჭანჭიკებით არიან აწყობილი. ზეთი არ მივცემდი. ზეთი რაც უნდა. ხო უნდა რომ ჭრიჭინოს, რა ჭრიალდეს. არა ჭრიალდება კაცო. მდენის წყარო უნდა და დაიტენება და ვსიო. ხო და არ დავტენი და იგი ეუ დაიწყებს ასე. დამჯდა. მე რაღაცა ჩირს იქნა. არა, მაგან ბრახუნ სახლში რა. არა, აი ჩვენი ფორმის იყოს რა და ჩვენნაირი. არ უნდა იბრაღო ჩვენნაირად ლაპარაკობდეს. ოღონდ სახლში რომ მოვიდო, იგივე საქმე გააკეთოს, რასაც მე ვაკეთებ. ჩემი კიდე მაღაზიაში წავიდე. ხო. წადი მოიტანე. ბებოს მოიცა ილონ მასკს უნდა დაურეკო. მიდი, დაურეკე. იქნებ გააკეთოს ჩვენი ნაირი ხალხი. რო წავიდეს. ჩვენნაირი რობოტები. არა, ოღონდ YouTube-ში არ შემოუშვებთ. ჩვენ გადავიღებთ იმას. არა, მე გადავიღებ იმას. წავიდეს იქ იმუშაოს ჩვენ რობოტები. ხო გია? ხო. იქ არ გადავიღებდი. აი მე გავნეკე ხალხო. აი მოვიდოებთ თარეზე მასაჩუსტებით გასეინება, ფლოსტებიით. მართლა გავრეკე, შვილო, გავრეკე ნაღდად. მე დიდი სიამოვნებით დავწვებოდი, ახლა ისე ვარ დაღლილი. მიწვევი ცოტა ხანი მერე. არ მინდა კინო უნდა დავწვები. ვეღარ ვისვენებ ერთ ადგილზე. გადაღლილი მაქვს ორგანიზმი ომეგა-3 თუ დავლედი ენერგიაზე მომიყვანდა. ტეტესეპტი ქვია ხო? მგონი რა ვიცი. ხო. ისინი აბა ძვირებია შე კაცო. ჯერ ეგეთ ძვირია და. მე სხვათა შორის მშველის. აი იცი ენერგიაზე გამომოვყავარ. ადამიანს რო ძალით აამუშავებ, ეგრე ვარ რა. რა შეგცივდა? ხო. ცივა იცი? შიშა თუ არ მოვიტანე. წეღნა მოვიტანე და აღარ არის. ხო, მართლა ნებერში მომატყუესო. ხო ეკითხა. მერე მოატყუეს. ორი რაღაცა ვიყიდეო და რა უბედურება ეგრე იტყუებიან. არ ვიცი, არ ვიცი. ყველგან გვატყუებენ ხალხს. ვერ ვიცი. მარტო ლიბრეში არა, ყველგან აბსოლუტურად. ლიბრეში კომპიუტერებია ისე დაყენებული, რა მაგათი ბრალი არის. ეგ იმათი ბრალი არ არის კონსულტანტების და იმების. ეგ არის კომპანიების ბრალი. თვითონ ხელმძღვანელობის. მასაჟორი რომ მქონდეს კაი იქნება. ზოგს დავიმასაჟებდი. ეგ კომპანიების ბრალია, სხვა არაფრის ბრალი არ არის. რა ვიცი, ფასდაკლება შავი პარასკევია და მე რა ვიცი, არის ვაფშე. შავი პარასკევი არის ან თეთრი, რა ვიცი. ისე რა უაზრობა არის შავი პარასკევი. არა, საქართველოში რაც გინდა ყვითელი შემოუშვი პარასკევი, გინდა მწვანე, გინდა წითელი, მაინც იგივეა. უკუღმა რო არის ამ ქვეყანაში ყველაფერი უკუღმა რო არის, არ მიჯერებთ ხალხო. ყველაფერი უკუღმაა. მე უნდა მივეჩვიოთ. მეტი გზა არ არის, აბა არ მიეჩვიო და ქვე იქნები ეგრე მიუჩვევარ. რას ისა? ყველგან ეგრე არის, განა არ არის სიძვირე, მაგრამ უბრალოდ იქ სხვანაირი ის არის, რა ქვია. ხელფასები უფრო დიდი. და რაღაცას ჩანს. ჯანდაბას იყოს სიძვირე, ხელფასი იყოს წესიერი ცოტა. ისე მწყურია წყალი, რომ რა ვიცი. წავიდე შემოვიტანო? ხო, მიდი რა. წყურავს. რა ვიცი, არ ვიცი რა. ნენ წყალი დავლიე რა ჯანდაბა მეცა დღეს. ჰა. შეშა თუ არ შემოვიტანე გიორგის ქურთუკი გაურეცხე და არ აი ისევ სასიარულოდ არ გაუშრევ. ის რა კაი ქურთუკი გქონდა, აი წითელი რო იყო. ხო, ზევით რო იცვამდი. რაზე? კარგი იყო ის. თბილი იყო უფრო არა? მომხერხემელი კურტკა იყო აი იქ. ქურთუკი უფრო სწორად. მომერა დედა. ეგრე დავლიო. თვლიე რა უშავს? რა კაია. ნენ დავლიე. ქურთუკები და ქურთუკები. დღეს შაბათია. ხვალ კვირა. ზეგორშაბათი. ხუთშაბათი იყო ნეტა მე რო გამოვიწერე? თემა. მე რა ვიცი რა რიცხვი იყო. გუშინ წინ გამოიწერე? იმის წინ. არა, ოთხშაბათი იყო. იმიტომ რომ იმ ღამეს პრაიმ შოუც იყო. ხო, ოთხშაბათი იყო. ხო. ეს არის რა ქვია. რაღაცა ძალიან გრანდიოზულ აქციაში მოვუგებ, ფასდაკლებაში მოვყევი ხალხს, რომ მეც. ბოლო-ბოლო ორი ფეხსაცმელი რო ჩავაგდებდი. ხო ძვირი იყო, რო ნახავდი ძვირი იყო, რო ჩავაგდებდი იმაში, რა ქვია. ხო. კალათაში. აკლდებოდა. და ის მერთვებოდა, რა ქვია. წუთი. წამზომი. მაგ წამზომში უნდა გამოგეწერა. მაგაში უნდა მაგ დროში უნდა გამოგეწერა, ხო. მაგარია რა. მადარია, რაც მადარია. მიდი რა ხო, რომელი ტელეფონი გაქვს დედი შეერთე? აიფონი. მიდი რა ჩემი ცოტა უნდა დედა და შეუერთე და მერე შენი შეუერთე რომ დაიწყებ ატვირთვას. თურმე ბოლომდე ჯდება მერე და. თემუ რო ჩამოვა ხალხნო. ხო, თემუ. თქვენთან ერთად იმას ორი ამანათია, ორი. დავაანბოქსებ. ორი. აგერ დავჯდები და ან საღამოს ან შუადღეს. შენ რას მოითმენ საღამომდე? მე საღამომდე ვერ მოვითმენ და ჯობია რომ ვიდეო ჩავრთო და ისე დაბრდღვნა. მე საღამომდე ვერ მოვითმენ ხალხნო. სულ სწრაფი ვარ. დედა რაღა ვქნა ხმა მეცვლება. თუ ხრინწით გელაპარაკეთ რომელიმე ვიდეოში. ხრინწი, ვაიმე ერთი წელი რო ქონდა ხმა გათიშული დე ისა. ვერ ლაპარაკობდი დე და რა საშინელება იყო. მოდა სწორედაც მაგარ მომისპო ყელი. გიორგი, მინდა ეს ფანარი მათხოვე რა წავალ რა შეშას ამოვიტან თორე შემომაყინა გვერდები. თუ ჩავედიქე მე შინია იქ ვარ ჩასული. რაზე? ბნელა არის. ხომე? ვიცი. რამდენზე ვართ? წამოვიდე? რავი დავაპაუზო 5 წუთი და ამას წავიღებ ჩემ. ცოტა ხანი ვიყოთ და წავედით. ხო. მაგანა თუ არ დაშრება ეს. მოვედით, მოვედი ხალხო. მთვარე უკვე მშრალია. ჰა? ეგ მთვარე მშრალია. მშრალია? ხო, ეს მთვარე დარჩა ეგეთ. მე რა მაგრა სიცივეა გარეთ, ხო? ხო. მაგრა ცივად ხარ ხო? ძამაზე არ ვიყო. ცოტას კიდე წავისვამ. მას. სულ გაუხეშებული მაქვს. ხელი. დღეს ის არ წამისვია მე რა ქვია. რა? ტუჩებზე. არა? არა. რატო დე? წაისვი. წაისვი ბატონო. მას ვისვამ ხალხო. მეორე გამოწერაზე თიმოდან რომ გამოვიწერ, დუღს გამოვიწერ ისევე. ხო. დუღს? მეორე კი არა, მე რამდენი გამოწერა აღარც მახსოვს. რა შვებ? რა არის? რა არის? რაღაცა ცუდი გემოქმანა მომხდარი რა ასე. აბა მას რა კანფეტი გეგონა? კანფეტი არ მეგონა არა. მე მგონი კანფეტი თქვენ გახსენით და გახსნილი არ ყურებდი. გახსნილი იყო, მე რა ვიცი. ჩამოვარდა თვითონ და ჩვენ ერთ გახსენით. ჩამოიყარა იმ ამაში. წავისვი ბალმი. წაისვი ხელებზე დედა. აი ამასაც ეგ მაგის სუნი აქვს. მას სუნები ეგეც. ხო, ამისა აქვს. მაჩვენე თქვა. არა, ამას უფრო კაი სუნი აქვს. ეს ბალმია თუ ის არის, რა ქვია. ეს ასე უნდა ეს მწვანე იმებში ხო ნეტარისია იქ მწვანეები. როგორ მწვანე? მწვანეც არის სხვადასხვა ფერებში არის ესეთი. ვიცი. მარწყვის არის, კაკაოსი არის. კაკაოსი ეს არის. ალოესია ის მწვანე. რომელი ჯობია ნეტა? კაკაო. ესა? ხო. მარწყვისაც კაი იქნება. ზოგადად ის არ უნდა იყოს, რა ქვია, ბალმი რო ის არის. ქიმიურია ეგა. შენ კი გიშველა და. კი მიშველა, მაგრამ ქიმიურია. გაგატყავა, ტუნჩები გატყავებული ქონდა იმისავით, რა ქვია. ასე გონია ვინმე აფორცქნა. ასე შვებოდა ხალხო, აი დოჩას ასე იცხნი და ასე. ნუ ასე. ეს დაიწყე და შემოყვებოდა. შემოყვებოდი. აი იმას რო შემოყვები, შემოგოზავ რა ქვია. საარაყეს. საარყე ქვავს და მერე ხო უნდა შემოყვე რომ უნდა მოაცალო. ისე შვებოდი მე ზუსტად. ცოტუნაღა არის. რა. ლაპლაპებული ხელები გუდაურივით. იცი ეს ცოტა ხანში შემაშრება. ეტიკეტი არა. მოხსენი. რანაირი, რაზე? უძვრა და მოცივაში მქონდა ზაფხულში და მოძვრა. იმ მეორე რა უყავი ალოესი რო იყო? იქ არის ქვევით. ის უფრო ჯობია, ის უფრო მირბინებს ხელებს. რას ამბობ, ის გიგნესავს ხელს. მერე იქ ის წაისვი ალოესი თუ გინდა. და იცი ნელის უნდა წავასმე მე ხელებს იქ მომშველოს. რა? ალოე ხო? არ უშველის, ეს არის ხელის დამატენიანებელი დედა. სახლისაც არის. კანს ატენიანებს იმ ჭრილობას კი არ შველის. იქნება ხო შველის. ჭრილობის არც ეს არ არის. წესით. ნახე გიორგი, დაზიანებული მაქვს ყველგან ხელი. აგერ. აგერ, აგერ. აგერ, აგერ. დაზიანებული მაქვს ხელები სულ, აჰა. აჰა. ყველგან მაგრამ. დიდი ამბავი, აა. განა მე იმას კი არ ვეძახი, დიდი ამბავი, მაგრამ ყველგან დაკაწრული მაქვს. აგერაც. აი აგერ შრამი მაქვს, რაღაცა გავიკოტე, ხელი გავიგლიჩე. აქაცა მაქვს. აი გიორგი შრამი აგერაცა მაქვს, აი. აქ დანა გავიყარე გიო. რანაირად? აი იცი რანაირი დანა გავიყარე თან. რანაირი? დანა გქონდა რაღაცა აი მსხვილი ამ სისხლი იყო და აი ასეთი წვერი ქონდა, ასე მოკაული. მოკაული ვაიმე, რა არის ეგ რანაირი დანა იყო, რა იყო? და რა კარტოფილს თუ რაღაცას ვაკეთებდი და ამით და ეს და პირდაპირ ამას შემოვიყარე, აი აქ ხელში აი ასე გავიდა აქამდე. პატარა იყავი შენ. უცბად რაღაცას ვიღაცას რაღაცა დაველაპარაკე და ვაშინ ამით და უცბად და წვერი ქონდა იმნაირი წვრილი, გაპიწპიწებ. რა იყო ყიზილბაშების დანა არის? ავიგლიჯი. აქ კიდე აი აქაც ქონდა შრამი აქა მაქვს თუ აქა მაქვს აღარ მახსოვს, მგონი აქ თუ იქით. აქ კიდე სკოლაში დამამტვრიეს შუშებში. ვაზელინ.com. დავარტყი. ხელები შუშაზე იმას დავარტყი ხელები, რა ქვია. ინგრედიენტები კი წერია, მაგრამ რას წაიკითხავ იმნაირი წვრილად არის. ქართულად წერია. არა. ინგლისურად წერია, მაგრამ აი გამადიდებელი ის ნათურა. ნათურა რა მინდა? დაანათე და უფრო კარგად წაიკითხავ. ვერ ვკითხულობ, ისეთ წვრილად წერია, რას წავიკითხავ? გაჩერი თვალები არ გეტკინოს. ო, დაუბნელდით გიორგი. იცი რა მაგარი ნათურონ ის არის ეს ახლა. ვაფშე ვერ ვკითხულობ. აქეთ ისა აქვს. აქეთ სხვანაირია. აქეთაც ანათებს. აქეთ ახლოს ანათებს. არ იქ არა უნთო ვერ ანათებს მერე. მე ჩავაგრო. პირველი ის ანათება მერე რო ანათებ. ჩააქრე ახლა? არა. ის დავაწექი იმას. ჩააქრე არის იქ არა შვები და რა იმისავით ანათებს. აა. რა შვები დედა ჩააქრე დაჯდა. რა შვები და? რა შვები დო? რა შვები და? რა შვები და? ოღონდ იმით იტენება ეს ხალხი. უიმე. ეგ ეცლება რა უიმე, რა არის უიმე, მეც მომეხსნა იმ დღეს. რა ეხსნება გავტეხე? არა კაცო ეხსნება დაახურე, თუ არა დაიხურეს. იხურე. არ გამიტეხია. რიკიტემ რიკიტამ ტატამ ტატამ ტატიმ რიკი ტამ ტამ რიკი ტამ ტამ რიკი ტიკ ტიკ. მოკლედ მთელი სითბოს ეს იკავებს მაგიდა რა. საუნად მოაშორო მაგიდა. რა უსტანდარტო ისა გვაქვს კუხნა. სტანდარტი კუხნა არა გვაქვს დედა. უსტანდარტო ის არის სამზარეულო. ხო რა, სად უნდა წაიღო ის? ყველა კუთხეში რაღაცა დგას. ის რო არ იდგეს, შეიძლება იქ მიდგა. მაგიდა ხო? ხო. და გავიდეს სითბო იქ. ხო. ოი რა კაი იქნება, ისე ის მოვაშოროთ აი იქიდან. კუხნაში არ არის საჭირო წომსაწოლი. კუხნა კუხნა არის. კუხნაში უნდა იჯდე და ჭამო. ხო. მაგიდაზე უნდა დაჯდე კუხნაში, მაგიდაზე არა, მაგიდასთან. მაგიდაზე არა. მაგიდაზე, აი უყურე აქ შემაშრა. მე არა. დაპობილი მაქვს აქ ხელი. აი უყურე ხარხნო რომ მაგ დაუხეშებული. მოდი პატარა მომეცი რა. რა აი? ნუ გაისვა მაგას, მე მინდა, აღარა მაქვს. რა, ამ თიაქში არ არის ნეტა ბალმი. ოღონდ ის მინდა იმის გარეშე. ფერი რო არა აქვს. ცოტა თუ აპრიალდება ტოჩი არა უშავს, მაგრამ ფერი არ მინდა. ფერად რაღაცებს ვერ ვიტან. მით უმეტეს წითელი თუ არა. პომადა. ე რაც ტუჩზე წასასმელია იმას ფერადაც ვერ ვიტან. არც წითელი მიყვარს, არც ვარდისფერი. ფანქრებიც გამომიწერა ხარ. არც შავი და მით უმეტეს არც მწვანე. მე გამომიწერა ისინი. რა ქვია, ჩრდილებია იმისი, ფანქრის სახით. აიშადოუა ფანქრის სახით. და თუ კაი იქნება თუ არ დამნითხარა თვალები. რა ვიცი. თუ ესე დამაწყებია. მაშინდელივი თვალების ხუსული. დედა მაშინ რა იყო კაცო რა მომცა ალერგია ვერ გავიგე. ალერგია. ესე ალერგია, აი თვალის ყველაფერი ტკივილი ხო საშინელებაა ხალხო, მაგრამ აი თვალებიც, ყველა ტკივილი, თვალები რა ცუდია. ყველაზე ცუდი არის კბილის ტკივილი. ყველაზე საზიზღარი. თვალებიც გიორგი, თვალში რაღაცა დადის და ვერ ხედავ გიორგი, ამაზე საშინელება რა ასე რო შვები, აი, ასე რო გაქვს. ვაფშე ვერ მე თქვი და დამრჩა ეგრე და დავრჩი ესე მეთქი მოგღრეცი. იცი რა არის, ეს თვალი რომ მტკივა, ხო? კარგად ხო ვერ ვიყურები. აქედანაც კი ვერ ხედავ ნორმალურად, თავისთავად. როგორ რო გტკივა? ეხლა გტკივა. რო არა, რო ამტკივდება მაგალითად და ხო ვერ ვახერხო თვალს. და აქედანაც ვერ ხედავ ნორმალურად. <laughs> აი მე ვხედავ, მაგრამ არა, ის არის რა ქვია. კი ვხედავ, მაგრამ ისე ვერ ვხედავ, როგორც ორი თვალით. ორი თვალით აბა თავისთავად. შეიძლება სადმე რო წავიდე, ასე დავეჯახო რაღაცას. <laughs> შევასკდე. დედა, დედა, ისე მაგ. დილას რო გვიდი, დილას რო ვგვიდი და რო დავიხარე. ქვეშიდან უნდა გამომეგავა. იმას ვხეთქე თავი, რა ქვია, საკვებურს. ვაიმე დედა. გუშინ კიდე დაგვისას კედელს. კედელს კი არა, მე დღეს კიდე ფერც გავკარი ხელი, აი ეს. გავკარი თუ გული არ წამივიდოდა ვაიმე მეთქი გიორგი მაინც შემოვიდეს არ წავიქცე. იცი როგორ ცუდი შეგრძნებაა რაღაცას. ფეჩებია და ფეჩთან უნდა მიიტანო ეს ისა რა ისა რა ქვია, ურიკები. და დიდი ბოჭკებია გადაბრუნებული და აი ძირში გამოჭრილი ისა. გამოჭრილია კარის ადგილი. ისე ბოლო ადგილი, ანტა რისი? კარის. ხო. გადაბრუნებული ბოჭკა რო გადააბრუნო ხო და კარი და აქედან ხო აქ გვერდებიდან ისა. კარი. და ერთ-ერთი იმიდან, რა ქვია, ზემოთ სახურავიდან გამოჭრილია კარი. ხო. და მერე სატრუბე აქ ზემოდან გაკეთებული ასე. სატრუბე და ფეხები. ფეხებზე არის შედგმული. ხო. ხო და იმას რო გაარტყა. რკინაა. რკინაა. თან მით უმეტეს ის რო არის ჩართული კი არა და რა ქვია? ანთებული. ანთებული. ორ წარით ვხეთქე ეს ადგილი აი. თავ ხო, იმიტომ იძახი თავი მტკივა. რამდენი ხანი მტკივა? დღესაც გაბრუებული ვარ. გაბრუებული ვარ ეს რამდენიმე დღე მე რა ვიცი. რაღაცა ვირუსი ალბათ თავის. თავის ვირუსი რა. ტვინის ვირუსი მაქვს ალბათ. მაწყებული. გუშინ კიდე პაიკებს რო დავრეცხე სარწყულებლები წყალი სადაც აქვს. და ხო უნდა ჩამეგავა ეხლა ისა რა ქვია გვერდი. ხვალ არ დავგვი. არ ჩავგვი. ხვალ არ ჩავგვი გვერდს. არა. ყოველ დღე არ უნდა. ძალიან გათამამდებიან მერე. ხო. ის არის რა ქვია. რო ვგვიდი. ხო ვიწრო ადგილია. რო ხეთქე კედელს თავი. ოღონდ როგორ მომივიდა, რო ვხეთქე თავი. კი არ იმას არ ვშვები, რა ქვია. ან ვიტი ცრემლი წამოვიდეს ან რაღაცა, თან ცრემლი მონდის. თან კიდე უაზროდ ვიცინი ხალხო. აი შეიძლება ამიტყდეს იცინი. და ვინმე რო მიყურე ჩემო მხედველს გაგიჟებულა ესაო. თავი მიარტყა რა ოხრობა აცინებს. თავს რო დაარტყავ პირიქით უნდა იტინო, კი არ უნდა იცინო. და მე კიდე დავიწყებ ხოლმე. ვაიმე მაშინ იყო რომ ის ზუსტად მაგ ცეხთან დავეცი. კიდე ბედი ჩემი რომ ის მქონდა რა ქვია. ტომარა მეჭირა თორე მოვიტეხავდი რაღაცას. ან თავს დავარტყავდი იმაზე რა ქვია. რა ქვია იმას? ბეტონს. ერთხელ კიდე იმასთან ტაჩკას ის ჩასასვლელია ჩაღრმავებულივით არის და ჩავიტანე ტაჩკა, ჩამისრიალა ფეხი ნაწვიმი იყო, ფეხი გამისრიალა, ასე მეჭირა ტაჩკა. და ვიწექი და მეჭირა. გავუშვი ამ ტაჩკას ხელი. ერთხელ მე რო იქ პირველ ცეხში რო გამისრიალდა ფეხი. ხო. ჩამოუჩა. ასე დაწვა. ხართეძოზე. ასე დაწვა ხალხნო ხართეძოზე. როგორ ჩავსრიალდი ეგრე, ვარც არაფერი მეტკინა, მაგრამ უშუადგომა იყო გლახა. რომ მოვბრუნდი იცექი და. გლახა იყო ადგომა მერე. ადგომა კი გლახაა, მაგრამ აუ ხელი როგორ ეს ხელი ამ ხელით ვეღარაფერს ვაკეთებდი მაშინ რომ დავეცი. გეცოდინებათ ძველ გამომწერებს. ხალხნო, ხელაკავებული რომ <laughs> ხელ გაკავებული რომ მოვედი, ხო მოგიყევით კიდეც. იმდენი ხიფათები გვაქვს იმ ცეხებში. ხალხნო, მე ზოგადად ეგეთი ვარ. სკოლაშიც რო დავდიოდი, ერთხელ უნდა მოგიყვეთ ჩემი ოინები სკოლაში. სკოლაშიც რო დავდიოდი, ეგრე ვიყავი. სასწავლებელშიც ეგრე არ იყავი კი ბატონო. რაღაცა რო გაგორდი. კიბიდან. კიბიდან დავგორდი. უნდა მოგიყვეთ ერთხელ. ერთ ვიდეოში მოგიყვებით მაგასაც. ეხ. ერთხელ კიდე ზებრაზე წავიქეცი. ზებრაზე აღარ გახსოვს. ახლა რომ მოვდიოდით იქ ზებრაზე კი არა იქა. ბუგაროკზე ბუგაროკზე შენ იმას აქენი ხო? წამოვკორტნე ფეხი და პადრუშკა გაუყარე. ხო, კიდევ კარგი არ წაიქეცი. და ერთად ხელი გამოვიდა ასე. მე კიდე გადავდიოდი ერთხელ ზებრაზე, ვიღაცა მოხუცის ჯოხს წამოვედი და ზებრაზე გავიშალე. <laughs> პირდაპირ. და ეხლა იქ ქუჩაში წაქცევა ხო იცით როგორ უხერხულია ვინმე რო სულ რო გიყურებ, ყველა რო შენ გიყურებს. თან ტრასა იმაზე შუა ტრასაზე ხო თან მანქანები რომ მოძრაობს. ლამის ტრაილერიც ბორბლებში შემაგდო იმ ოხერმა. ის რა რა შუაში იყო მე წამოვედე იმ იმას ხო უნდა გაიხედო რას ედები. ახლა გიორგი მივდივართ ქალაქში და ქალაქში ვარ, სტუდენტი ვიყავი მაშინ გიორგი და ვიღაცა ბიჭს აი ესე ცისარტყელა ხო იყო ადრე მოდაში. ხო, ეხლაც არის ცისარტყელა, მაგრამ ადრე უფრო მოდაში იყო. ესე რომ მიდის ადრე, მიდის და სტოლბები ხო არ შუქ ნიშნები და იმას არ ეტაკა. სტოლბა, სტულბასა სტულბა. ბოძს. ბოძს პირდაპირ ბრაგვა ეჯახა ბრაგვა. და ერთხელ კიდე მაშინმა უკან გაიხედა, რაღაცას ჩემ და არ უცხად ვერ წინ სტოლბა იყო და შეეტაკა ისიც. მე კიდე დირექტორს დავეჯახე ერთხელ სკოლაში. ტელეფონის გამო. უმეწყალებია რა. დირექტორს ვეჯახი ტელეფონის გამო ერთხელს სკოლაში ხალხნო. გიორგის დირექტორიც ეს იყო და ჩემი დირექტორიც ეგ არის. იყო. ჩემ დროსაც იყო. დაჟე ახლაც არის. ახლაც არის კი ბატონო. ისევე ისეთია მგონი. კი არა დაბერებული. არ ვიცი, აღარ მინახავს რამდენი ხანი, მაგრამ იგივეა მგონი. როგორ სიმპათიური ის იყო. სიმპათიური კაცია. სხვათა შორის კაი კაციც არის, არ არის ცუდი. იცის იმის ადამიანის რა ქვია შე კაცს ვეღარ ავთქვი. ბუნტყდები გაქვს. რა არის, ქათამი არ გამიბუტია და. რო არის საცოდავი, ჩემი ციც არის. ერთი ქეში გვიჭამა რაღაცამ და ერთი რაღაცამ შეჭამა ხალხნო. და ერთი დამწყდეული. ერთი დამწყდეულია. ვეღარ უშვებთ. რა უცნაური ფრინველია ხალხნო. ე მე საშვება რა ქვია. ეს აზრი არ წავიარე. დახტის, დარბის დახტუნაობს სულ. ეს კიდე რო იმას იზავს შეიხედავ შიგნით, სულ ჰაერში ფრინავს. ეშვება. გეგონება გაფრინდება სადმე. მეზობელს ყავდა ადრე ციცრები და აქ ჩვენ ეზოში მოვიდნენ. ერთხელ გიორგი კიდე ხალხნო, ოი ბოდიშით არ მინდოდა ჩერთვა ხელი დამეწურა. რა შვები დედა? ხელი დამეჭირა. დაგვაბრმავე დედა, რა შვები? თვალებს მოანათე ხალხს პირდაპირ. <laughs> ის არის ბოდიშით არ მინდოდა ხალხნო, ცუდად ჩამერთო. ის არის. ერთხელ გიორგი პატარა იყო და დედაჩემმა მოიყვანა ისა. ინდაური, ხო? ხო, მამალი ინდაური ხალხნო. ეს არის რა ქვია. გაო, გაო. ხო, დღეს რა მინდოდა თქმა? მადლიერების დღეა. ჩვენ კი არ აღვნიშნავთ მაგ მადლიერების დღეს, მაგრამ მაინც გილოცავთ. გილოცავთ, გილოცავთ. ინდაური იმას იმას აქენეთ რა ქვია. დღეს ინდაური უნდა გამოაცხვეს ღუმელში. უნდა შეიწყალო, არ უნდა გამოაცვხო. წესი ეგ პრეზიდენტმა უნდა შეიწყალოს. და ეს არის ახლა გაუფრინდა. ახალი წელი მოდიოდა. ინდაური. მე დავჭირე. გამიფრინდა ეგ იმაზე დაჯდა რა ქვია. დავჭირეთ მერე, ხო? ხო, აბა რა ქენით. აი მე კი ვიტირე და. იმდენი იტირა, რომ რა ვიცი მოკვდა ტირილით. დედა ახლა რა მაგარი სიცხე გამოუშვა. რა ამბავია? ხალხნო ხო და ასე მოხდა. ინდაურ ინდაური ვის გიყვართ? გიყვართ ხალხო ინდაურის ხორცი? მე არ მიყვარს. ეს ასე, აი ასე ის არა. იმას გავს რა ქვია გიო. რას? კამერას. კამერას კი არა. აი ბოძზე რომ იმას მე ლამპიონს? ხო, აი ეს. ლამპიონი უფრო ასეა დაბლა. ხო, მაგრამ ადრე ესე იყო ლამპიონები ახ. ე რას ანათებდა მერე იმას კედელს? რა კედელს ისე ანათებდა მაგრამ. ზოგადად მე ეს არის რა ქვია. არაფრის დაკვლა არ მიყვარს. არ ვემხრობი მაგ ყველაფერს. გიორგი ყველაფერი დღეს არის მადლიერების დღე. ყველაფერი ეცოდება გიორგის რა ვიცი. დღეს არის მადლიერების დღე. ყველაფრის მადლიერები უნდა ვიყოთ. ნამდვილად. რაც გვაქვს და რაც გაგვაჩნია. თითოეული დღის. თითოეული წამის. რო გვითენდება და გვიღამდება თითოეული წამის. თითოეული თითოეული ამოსუნთქვის. ვაიმე გავიგუდე. და თითოეული წელიწადის რო მოდის გაზაფხულიც, შემოდგომაც, ზამთარიც, ზაფხულიც. ზაფხულიც, ზაფხული ამოვიღე, დამავიწყდა. გაზაფხული და ზამთარში გადავხდი პირდაპირ. შემოდგომა, გაზაფხული, ზაფხული, ზამთარი. თითოეული რიცხვი. აი წავედით ერთ საათზე. ცოტა ხანი და გამოვართოთ არა უშავს. უიმე დედა. რა შვები დედა მომეციე ისა. რა შვები და? დაგვაბრმავე კაცო. რა შვები? მე ამენა თვალებში. რა შვები და? მე კიდე თითოეული თითოეული თქვენგანის მადლიერი ვარ. რომ მიყურებთ. გვგულ შემატკივრობთ. გაჩუნდები აღარ ვიტყვი აღარ. თითეული გვგულშემატკივრობთ ხალხნო. თითეულ ადამიანს. თითეულს, აი თითოეულ ადამიანს ბავშვი იქნება, კაცი იქნება და ის იქნება, ეს იქნება, ბავშვი იქნება თუ ყველას. კი ბატონო. უღრმესი მადლობა ყველას. გაიხარეთ. Thanksgiving. გამრავლდით, გაბედნიერდით ყველას, ყველას საუკეთესო სურვილებს ვუსურვებ. ჩვენ ქართველები არ აღვნიშნავს Thanksgiving-ს, მაგრამ მაინც მინდა რომ მოგილოცოთ. თითოეული ამოსუნთქვა უნდა დავაფასოთ უფალიც და ყველაფერი. ახლა შენ არა ხო. წავედი ხალხო დაგემშვიდობებით, ძალიან თამაში დავიწყე და რახი-რუხი გამოვიდა. აბა ჰე და აბა ხო. კარგად იყავით, მაგრად იყავით. აბა ჰე და აბა ხო. ჯიგრად იყავით. ნამეტანი დაღლილი ვარ ხალხნო. რატომღაც თვალებში აი ასე მინდა დაჭყეტო თვალი, მაგრამ ვერ ვაჭყეტებ. Oh my god. აბა ჰე და აბა ხო. მაგრად იყავით, ჯიგრად იყავით. ყველაფერი საუკეთესო ყოფილიყოს თქვენთვის. ოკისერი გამიდგა სულ და. ჩემმა გამომწერებმა პირადშიც მომწერეს, ისეც მოგვწერეს, აქაც მოგვწერეს იმაში. აქაც იყო მოლოცვები, კომენტარების სახით და ყველას აბსოლუტურად უღრმესი მადლობა, გაიხარეთ. აბა ჰე და აბა ხო, კარგად იყავით, მაგრად იყავით. და ერთი კომენტარი იყო ის არის, რა ქვია, მომწერა იმაში, ჩემ იმა, რა ქვია. პირადში? პირადში არა, შენ რო სურათი დადევ იმის ქვეშ მგონი. ხო, რა არის? ის არისო, რა ქვია, დედაჩემიო გვიყურებთო. ხო, ვიცი. ძალიან კარგი ადამიანი ხართო და ის არისო, რა ქვია. როგორ მინდა კარგი სამეგობრო იქნებაო. იქნებაო და ნამდვილად მეგობრობას რა სჯობია, კარგად ყოფნას რა სჯობია, სითბოს, სიტკბოს და ერთმანეთის გატანას არაფერი არ სჯობია. ხვალ შევხვდებით ისევ. მომავალ ვიდეოში. კარგად იყავით, მაგრად იყავით. დალაიქეთ ვიდეო, არხი გამოიწერეთ. სულ ყველა ჩვენი ახლობლები ხართ და ნათესავები და რა ვიცი. არხი გამოიწერეთ და ზარის ღილაკი გააქტიურეთ, რომ ვიდეოები არ გამოგრჩეთ. აქ იქნება სადღაც წითელი თუ გაქვთ? ან აქ, ან აქ. ხო, სად გაქვთ არ ვიცი. წითელი თუ გაქვთ, ესე იგი გამოწერილი არ გაქვთ. დააკლიკეთ. დააჭირეთ. და ზარის ღილაკი, და ზარის ღილაკიც იქვე იქ გამოჩნდება და იმას გააქტიურეთ. იმასაც დააჭირეთ ზარის ღილაკს და ამოვარდებათ ჩვენი ვიდეოები თუ გნებავთ. ბაი. ბაი, ბუი, ჰაი, ჰუი. ამიტომ რო ზარის ღილაკს რო გააქტიურებთ ხალხნო, არც ნაძვის ხის აწყობის ვიდეო დაგიკარგებათ და არც ერთი ვიდეო. აბა ჰე, კარგად იყავით.